რაღაცაზე გაბრაზებული ხარ ბატრი და ნაკო გაბრაზებული საბოლოო დერასროლა სათქმელი ვერცერ მე უნდა ვიყო ამაზე გაბრაზებული ჩემ სიდეთთან რაღაცა კურკულებდა არ გინდა ეგეთი რაღაც შენი სიდეთრი მე ჩემთან რა მოსატანი ახლა შენ გონია ხუმრობ თუ მე მაშაყირებ არა მაგრამ მე გაბრაზდი შენ იმასთან კარგი ახლა მართლა გააბრაზე სათქმელი რა კარგი შენ ეხო კარგი გადასება დამთავრდა ეხლა გამიშვიათე დამთავრდა გადაცემა დამთავრდა და ეხლა გაგიჟდი ჩავარი ეს სპორტი შემოვიტანე ძალიან დიდი ბოდიშ სუხტი მაყურებას ეს იყოს გადაცემა კარგი გეყოფათ ეხლა ეს იყო სეზონის ბოლო გადაცემა წავიდა არა გადაცემა რატო გაგიჟდით ეხლა ბოლო